انا ايراد برضوينا وشاراغوي خو خملت سروغو ريخت كبازوا ارا سخويسي ميسا بازي رامچيرس تفاراكي سخواروط سامش شمم ناتريش ميميو بازو سخواش مي باترون ما ميستانا زغويش მე პატრონმა ამისთანაც ცის თუ ღმერთ იქცავს თუ კაცი ხარ სხვას მიუბაძო ვიშ რა გინდა რომ აქ არიყოს ენა იტყვის რას სიტყვა გინდა მარტო წვიმას აქვს სახელი 9 მე შენ გეტყვი არ გეყოფა სიტყვის მარაგი არა სხვისი მისაბაძი რამ ჭირს თუ არა?